ეს არის პროგრამა განათლების ადმინისტრირებაში, ანუ ვამზადებთ განათლების სფეროს მომავალ ლიდერებს, მენეჯერებს, მართველებს, ანუ იმ ადამიანებს, რომლებსაც შეეძლებათ განათლების სფერო მართონ ძალიან მაღალი სტანდარტებით. ამ პროგრამას ვამზადებთ კალიფორნიის უნივერსიტეტისა და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორები ერთად. Why is UCLA here? Los Angeles-ის უნივერსიტეტს აქვს დიდი გამოცდილება განათლების ადმინისტრირებაში, სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამების წარმოებისა. ჩვენი უნივერსიტეტი ილია ჭავჭავაძის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად აკეთებს ახალ პროგრამას, რომელიც საშუალებას მოგცევს თანამედროვე ხედვა შემოვიტანოთ ამ მიმართულებით.